სცენები, ნინას სახელია ეგ და ეს არის მკითხავი რომ მოდის. შენ ქმარი გიღალატებსო და მაშინ ვიცინოდით რომ აუ აი მე არ ვარ მაგ სერიაში თუ ვარ? არ ხარ, შენ გვეჩვება. მოდიხარ, მერე მოდიხარ. შენ ხო და შენ ამ ქალს აგდებ, ქეთის მოყვანილი არის. აა ხო. კატოს კორპორატიული ბანკეტი და ზუკარო ცოლი და ამბები. გაიგებს, რომ საყვარელი ყავს მის ქმარს და მოკლედ მთელი სკანდალი ატყდება და კი ბატონო, ეგ არის. ამას აქვს დრამები. ვაიმე აქ მივდივართ ეს ის არის, ხო. ქალების თავშესაფარში ახალ წელს და ვართ ისინი რა. თქვენ იყავი? შენც იყავი. მე ვიყავი კაცო, იმიტომ რომ ჩემ მოწყობილი იყო ეს, მაგრამ თქვენ იყავით? გაჭკა არ იყო თორე აქეთ მე ვდგავარ, მე მეს გვერდზე. ეკა და იკა ეს არა ქვია, ანი. თოვლის ბებიების ფორმებში რო ვარ. გოგოები ვიყავით. ეს არის ჩემ სახლში, სახლი შენ ხარ და მე ვარ? ხო. ეს არის ახალნამშობიარები ნინას. და რომ მუშაობს, ხო? პირველი სამინისტროში პირველი გიძა რა? ხო. ქორწილი, ეს ქორწილი. ნელიკა რო გათხოვდა? ეს რომ მივდივართ საგურამოში და მერე ლიკუნა გათხოვდება აქ, იმიტომ რომ კატა ვერ გათხოვდება. ეხლა მითხარით როგორ მოგეწონათ მაროკოში რომ მოგვიმზადეს ყავა იმაზე, რა ქვია, ქვიშაზე, თურქული. მშვენიერი ყავა იყო, უგემრიელესი და დესერტებიც ძალიან დესერტიც ძალიან გემრიელი იყო. ჩვენ კიდევ ძალიან ბევრი ტერიტორია გვაქვს დასათვალიერებელი, ვინც არ იცით Dreamland ოაზისში ვართ და გუშინ დავიკარგეთ მე და იმიტომ რომ ლაივში ჩასართველად. ლაივში მივიდა გაჩკა და გვიგდებდა ლოკაციას, რომ ჩვენ აქ ვართო და ჩვენ სადღაც აღმოვჩნდით ბუდას ტერიტორიაა და იმიტომ ხალხო ჩვენი ბრალი არ არის. უდიდესი და ულამაზესი ულამაზესი. ხო და აი თარაამიდები დაგვემთხვა და გემრიელად ვისვენებთ. ვინც თან ცოტას ვშრომობთ, თან ცოტას ვმუშაობთ. გრანდიოზული საფინალო მე-12 ეპიზოდი გელოდებათ, ზუსტად მაგის გადასაღებად ვართ აქ ჩამოსულები და არ გამოტოვოთ არავითარ შემთხვევაში. კავია პლუსზე უყურეთ ჩცდ რევოჩის ამ სეზონის ბოლო ეპიზოდს. რაც მთავარია, უფასოდ, მაღალი ხარისხით. ჩაო. კაკაო.